მოგესალმებით, მე გახლავართ ნინო ბუაძე, ფსიქოლოგი, ასრონობის აკადემიის ბაღის ხელმძღვანელი. წარმოგიდგენთ ტრენინგს, რომელიც განკუთვნილია ბაღის აღმზრდელებისთვის და პედაგოგებისთვის, ასევე სხვა დაინტერესებული პირისთვის, ვინაიდან ორიენტირებულია 0-დან 6 წლამდე ბავშვის განვითარებაზე. შესაძლებლობა ექნებათ მონაწილეებს გაიცნონ ისეთი თემები, როგორიც არის თამაშის პედაგოგიკა, ინდივიდუალური განვითარების გეგმა, განსხვავებული საჭიროებების და განსაკუთრებული უნარების მქონე ბავშვების ინკლუზია სასწავლო გარემოში, სკოლამდელ განათლებაში მათი ჩართულობა, ასევე მშობელთა ჩართულობა, მათი თანამშრომლობა და პოზიტიური კომუნიკაცია. მონაწილეებს ექნებათ შესაძლებლობა ბავშვის სწავლებასთან და განვითარებასთან დაკავშირებულ სტანდარტებს გაეცნონ, ბავშვის უფლებებს, ძალადობის განსხვავებულ ფორმას, პრევენციას და არსებულ რესურსებს დღეისათვის საქართველოში. ტრენინგის მონაწილეები გაეცნობიან ბავშვის განვითარების ეტაპებს, ასაკობრივ კრიზისებს, ემოციურ და ქცევით პრობლემებს, ქცევით განმამტკიცებლებს, განვითარების მასტიმულირებელ სავარჯიშოებს, თამაშების ტიპებს და ფორმებს. ექნებათ შესაძლებლობა შექმნან მრავალი რესურსის გამოყენებით ასაკის შესაბამისი აქტივობები და შემდგომ გამოიყენონ ისინი თავის პრაქტიკაში. ტრენინგის მონაწილეებს ექნებათ შესაძლებლობა გაეცნონ არტ-პედაგოგიკას, შემოქმედებით აქტივობებს, რომელსაც გადაიტანენ შემდგომ საკუთარ გამოცდილებაში.